მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარ 12-ზე მიშა სესიაშვილთან ერთად. Სამტრედიის ქუჩაზე ამდრომდე ექსპერტები მუშაობენ და 9-სართულიანი საცხოვრებელი კორპუსის მდგრადობას ამოწმებენ. შენობაში, სადაც 93 ოჯახი ცხოვრობს, ძლიერი აფეთქება ღამის 3 საათზე მოხდა, რაც სავარაუდოდ ბუნებრივი აირის გაჟონვას მოყვა. აფეთქების კერა კი პირველ სართულზე განთავსებული კომერციული ფართი აღმოჩნდა. კორპუსში მაცხოვრებლები ამ ეტაპზე შენობიდან გამოყვანილები არიან, შუშები ჩაიმსხვრა გვერდით მდებარე კორპუსებშიც. დავით კობიძე მუშაობს შემთხვევის ადგილზე. დავით, რა შეგიძლია გვითხრა ახალი მომხდართან დაკავშირებით? Am tot epșii, și nu bis imnați ilși, s-a dat suhel guian gamit, zlieri apet keba, mohta expert criminalist pe mușeau venda, hlastore, specialist pe meunda, da, ginon, ragahta, șem tchovis, am tchovi mizese. Pirolat informații, trat chteba, dilidanwe, snopili, șem tchovi da zlieri apet keba, gamuicu e bune privi, airis gajonuam, și nu bis pirol sartuze, debare comerciul parci, romlis remont, it ram denime trist inda sulda da, ik, ukoe am drepsi, unda gahsniliho, erterti supermarkete. აფეთქების ხმა იმდენად ძლიერი იყო, როგორც ადგილობრივები ჩვენ საუბარში იხსენებენ, რომ მოპირდაპირე კორპუსების საცხოვრებელ ბინებს დაუზიანა ფანჯრები, ჩაამსხვრია მინები და თავდაპირველად ადგილობრივებს ეგონათ, რომ იყო მიწისძვრა, თუმცა შემდეგ შეამჩნიეს, რომ მათი მოპირდაპირე კორპუსი იყო აფეთქებული. დღეს დილიდან აქ გვიან ღამიდან უფრო სწორად მუშაობენ სახანძრო სამაშველო ჯგუფები, საპატრულო პოლიციის ეკიპაჟები, ექსპერტ კრიმინალისტები და ახლა სწორედ მათ უნდა დაადგინონ იყო თუ არა უსაფრთხოების ნორმები დაცული ტერიტორიაზე. 4-ის 5-ზე იყო ძლიერი ხმა. აი მე მეგონა ომი დაიწყო, რა სერიოზულად გეუბნები რა. ხო და ის არა ქვია, მე რა გავიკეთრო კორპუსის ქვემოთ მიმდინარეობდა სარემონტო სამუშაოები და რაღაცის გაჟონვა მოხდა და ამან გამოიწვია ეს აფეთქება. მადლობა უფასრო. Am coila firma scurpis care și ceai era. Odhis ați o zemă, hotă coila firma. Da, zindina țierea pe cheba e porum, mă pierd pe corpus și stai de acolo. S-a zinebuli, spangerebi, cealet o aigo, da, ca da, orice trog, e cu zina, tot timp s-a zinebuli și da, spangerebi ce am mai leza. A ce zina, ți bau șoapsta, ma urma ca guaguiza, cam o ardit, tot. Ჩამოლეც ილი იყო აქაც ფანჯრები, ჩვენ საძინებელში ცაიმნის კარები ამოგლეჯილი, გაბზარულია იქცა ფანჯრებიც. აქ შუშები ეყარათ ბავშვებს, არც ისე იწყნენ ბავშვები. Șușebi cu acriau, da, inzreau, da, șeșnebuli, pa tara se arată, ca în care vedea hmasari, da. Roi pet, ca ragața, buhoro, da, da, ragața, meci, da, tu armeci, da, armeci, uce, pa, uhti, da, pađara modis. Ca na tuta, ca la șcapi, met, ca kido, noci, ja, la e pađara, sa da, ce-a tăcilia. I pkari, i mitrakuia, pa, Scapes, quella e che ti chiamo a capo di chiara. A che tu arti da chiam trovi e na che ti mine bi. Na che ti chi se vi trachteva. Anu, scuola tu se vi trachteva. Sănăm experti să dascună sărda de ce nebismeri uaraude ari țori. Am tot meți dat coins unda davalodă experti să dascună. Să găsesc experti să dă de ce dascună. Cu ce tine vara ari miza. Thavari să iros scorpule arari. Da dide bău pal să amistuis. Da nărceni am raioni scheli suplebas. Sad gilobru scheli suplebas. Camu stile bat. Ali an didiac. Adamia nebze zrunvi. Să se cem tchovașit. Xanzeri cem tchovașit. Da eici tarme pare baro. Maximal urs când câteps. Radkma unda. Cavela ertat. Gava câteptu imistuis ro. Minimaluri იყოს ადამიანების დაზიანება. Oficialuri informații ძლიერ აფეთქებას მსხვერპლი არ მოხოლია 93 ოჯახი კი რომელიც 9-სართულიან კორპუსში ცხოვრობდა ადგილობრივ მიმდებარე სასტუმროებში არიან გადაყვანილები. Მადლობ დავით, დავით კობიძე საუბრობდა მთავარის ეთერში. Უზენაესი სასამართლოს სახელით გავრცელებულ განცხადებას, სადაც მოსამართლეთა კეთილ სინდისიერების შემოწმების იდეა იყო გაკრიტიკებული, ინსტანციის წევრი ორი მოსამართლე გაემიჯნა. Როგორც ირკვევა, ნინო ბაქაქურმა და ეკატერინე გასიტაშვილმა საკუთარი განსხვავებული მოსაზრება პლენუმის ოქმშიც დააფიქსირეს და თქვეს, რომ ისინი არ არიან წინააღმდეგი, თუკი მოსამართლეებს კეთილ სინდისიერების ტესტის ხელახლა გავლა მოუწევთ. Თუმცა უზენაესმა სასამართლომ სკანდალური განცხადება ისე გააფრთხილა და ისე უარყო ტესტის იდეა, თითქოს ამ განცხადებას მოსამართლეთა სრული შემადგენლობა ეთანხმებოდა. ბაქაქური და გასიტაშვილი კომენტარს ამ ეტაპზე არ აკეთებენ. ჩვენი ჟურნალისტი ნინო სამყურაშვილი მუშაობს თემაზე. ნინო, როგორია პოლიტიკური შეფასებები მოსამართლეთა კეთილსინდისიერების ტესტის თაობაზე?
Dehuetingi sistema საქართველოში აუცილებლად უნდა ჩატარდეს და განხორციელდეს და ამას არ უნდა დაერქვას არც ერთი რომელიმე ქვეყნის მოდელი. Არამედ ეს უნდა იყოს საქართველოს მოდელი. Ასეთი არის დღეს ოპოზიციონერების პოზიცია. Ისინი ამბობენ იმას, რომ სწორედ მოსამართლეები უნდა იყვნენ თვითონ დაინტერესებული საიმისოდ, რომ მათ მიმართ რა კითხვის ნიშნებიც არსებობს, ყველა ეს კითხვის ნიშანი მოიხსნას დღის წესრიგიდან და ვეტინგის პროცესი გაიარონ, რადგანაც ისეთი ქვეყნები, როგორიც არის საქართველო, რომელსაც სურს დღეს ევროკავშირში გაწევრიანება და ამ მიმართულებით საქართველოს უკვე აქვს მიღებული კანდიდატის სტატუსი, სწორედაც რომ აუცილებელი არის, რომ მოსამართლეები ამ ყველაფერს ეთანხმებოდნენ, რადგანაც ევროკომისიის ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა არის სწორედ ის, რომ მართლმსაჯულების სისტემის სრული რეფორმირება მოხდეს. რაც შეეხება ხელისუფლებას, დღეს მართველი პარტია ამბობს იმას, რომ ვეტინგის სისტემას ისინი არცერთ შემთხვევაში არ დაუჭერენ მხარს და იზიარებენ იმ პოზიციას, რომელიც აქვს კლანს. Ვეტინგის პროცესი აუცილებელია რომ დაიწყოს. Ჩვენ ვამბობთ რომ მოსამართლეებს, რომელსაც არ უნდათ ამ პროცესში მონაწილეობა და გავლად, რათა დაამტკიცონ კეთილსინდისიერება, კორუფციასთან დაკავშირებულ შეკითხვებს და პოლიტიკური ნიშნის გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით გასცენ პასუხი. Ჩვენ თავაზობთ რომ დატოვონ სასამართლო სისტემა და მათ მიმართ ჩვენ გვექნება ერთგვარი ამნისტია. Მათ ჩვენ არ შევეხებით და ამით გავაჯანსაღებთ სასამართლო სისტემას და ახალ კადრებს, ახალ მოსამართლეებს მივცემთ შესაძლებლობას, რომ შევიდნენ სისტემაში. ყველა, ვინც ეწინააღმდეგება ვეტინგს და ეწინააღმდეგება შესაბამისად იმ რეფორმას, რომელსაც ჩვენ ევროკავშირი გვთხოვს იმისთვის, რომ დაიწყოს გაწევრიანებაზე მოლაპარაკება, ეს ხალხი ასევე ეწინააღმდეგება საქართველოს ევროპულ მომავალს და ხალხს ეუბნება, რომ ურუსიძე უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე საქართველოს ევროპული მომავალი. ამიტომ მე მივესალმები, რომ გამოჩნდნენ კეთილსინდისიერი და გაბედული მოსამართლეები. დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი არის სასამართლო სისტემაში განხორციელდეს იუსტიციის უმაღლეს საბჭოში გავლენის ჯგუფის ძალაუფლების დეკონცენტრაცია. Ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენთვის. Ჩვენ არ ვეთანხმებით იმას, რომ ყველა მოსამართლის და რაღაც თითოეული მოსამართლის კეთილს ეგრეთ წოდებული კეთილსინდისიერება შემოწმდეს. ეს ჩვენთვის არასწორი და მიუღებელი რეფორმა არის. იქ ბევრი რეფორმაა განსახორციელებელი ამ სისტემაში, თუმცა ჩვენთვის მთავარი დღეს ნომერი 1 ეს არის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს რეფორმა, რომელსაც ვეტინგი რეალურად არ სჭირდება. არასამთავრობო სექტორის დიდ ნაწილი საქართველოსში და რადიკალურ ოპოზიციას გასაგებია, რომ კოლონიალური აზროვნება აქვთ, იმიტომ რომ საიდანაც უხდიან ფულს, იმათ ემორჩილებიან თავიდან ბოლომდე. ვეტინგის სისტემა ზუსტად ანალოგიურია, როდესაც საუბრობ ჩვენ სუვერენულ ქვეყანაზე და ოპოზიცია გვთავაზობს, რომ მოსამართლეები დაგვინიშნონ უცხოურმა ძალებმა საელჩოების მეშვეობით, ეს არის პირდაპირი მტკიცებულება, რომ საქართველო უნდა იყოს მათი პატრონების კოლონია. Რა კეთდება მართლმსაჯულების სისტემაში და რა უნდა მოხდეს იმისათვის, რომ საქართველოს ევროკომისიის რეკომენდაციები შეასრულოს? ეს იყო დღეს ბრიფინგის მთავარი თემა, რომელიც გაიმართა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში. არასამთავრობო ორგანიზაციამ წარადგინა ერთგვარად ანგარიში იმ კუთხით, თუ რას აკეთებს საქართველოს ხელისუფლება იმისათვის, რომ მართლმსაჯულების რეფორმა გატარდეს ქვეყანაში და შესრულებული იყოს ევროკომისიის რეკომენდაციები. და ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაციაც, რაც აქვს დღეს არასამთავრობოებს, მათ შორის გამჭვირვალობა საქართველოს, არის ის, ის რომ კეთილსინდისიერების ტესტი და მექანიზმი აუცილებლად უნდა იყოს ამოქმედებული საქართველოში მოსამართლეებისთვის. Უნდა შეფასდეს სასამართლო სისტემაში არსებული მდგომარეობა და პრობლემები და ამის შემდგომ და ინსტიტუციური რეფორმის საჭიროება უნდა აღიარდეს და ამის შემდგომ უკვე უნდა შეიქმნას სამოქმედო გეგმა და სტრატეგია, რომელიც სრულად გაითვალისწინებს იმ რეკომენდაციებს, რაც აქვს უკვე გაცემული პრინციპში ვენეციის კომისიას და ასევე ევროკომისიას. საუბარი არის კეთილსინდისიერების გადამოწმებაზე. შესაბამისად, ფიქრობთ, რომ პირველ რიგში სწორედ ის ადამიანები უზენაეს სასამართლოს მოსამართლეები იქნებიან, იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრები იქნებიან, სასამართლოს თავმჯდომარეები იქნებიან. სწორედ ისინი უნდა იყვნენ ინიციატორები საზოგადოებაში არსებული ყველანაირი კითხვა მათ კეთილსინდისიერების შესახებ მოიხსნას, რადგან ეს კითხვები არსებობს და მათ უნდა სურდეთ პირველ რიგში, რომ ესეთი სისტემა შეექმნას. აქ ბუნებრივია საუბარი არ არის არანაირ ზეწოლაზე, აქ საუბარი არის მათ კეთილსინდისიერების გადამოწმებაზე.
უზენაესი სასამართლომ გამოაქვეყნა 11 მარტს განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ეგრეთ წოდებული ვეთინგის სისტემას მოსამართლეთა კეთილსინთესიერების გადამოწვევის მექანიზმის ამოქმედებას ისინი კატეგორიულად ეწინააღმდეგებიან, რომ ეს ყველაფერი სერიოზულ პრობლემას შეუქმნის სასამართლო სისტემას და რომ ეს არის ამ სასამართლო სისტემაში პირდაპირ ჩარევა სხვადასხვა აქტორების მხრიდან და სწორედ ამ განცხადებას, რომ ვეთინგის სისტემა არის უზენაესი სასამართლოსთვის მიუღებელი, გამიჯნა უზენაესი სასამართლოს ორი მოსამართლე ნინო ბაქაკური და ეკატერინე გასიტაშვილი და მათ თავიანთი უარყოფითი პოზიცია და განსხვავებული პოზიცია შეიძლება ითქვას დააფიქსირეს პლენუმის ოქმში. ოქმი ჯერჯერობით გამოქვეყნებული არ არის, თვითონ მოსამართლეები ამ დროისთვის განცხადებას არ აკეთებენ, მაგრამ ამბობენ იმას, რომ ეს ყველაფერი დაფიქსირებული აქვთ ოქმში და თუ რატომ არის მათთვის მისაღებელი ვეთინგის პროცესი, ამაზე ისინი განმარტებებს აკეთებენ. მოსამართლეთა გადამოწმების ვეთინგის პროცესი გულისხმობს იმას, რომ თუ როგორი არის მათ მიმართ კითხვები, რომელიც არსებობს პროფესიულთან მიმართებით, კითხვები, რომელიც არსებობს ქონებასთან მიმართებით და სხვადასხვა კავშირებთან მიმართებით, ეს ყველაფერი მოწმდება სწორედ ვეთინგის მეთოდით და სწორედ ამ ნაწილის ამოქმედებას ითხოვს ასევე ევროკომისია. ხაზგასასმელია ისიც, რომ ევროკომისია თვითონ არ ამბობს სიტყვა ვეთინგს არ იყენებს, თუმცა კეთილსინდისიერების მექანიზმთან დაკავშირებით ევროკომისია თავის რეკომენდაციებში პირდაპირ საუბრობს. მადლობთ, ნინო სამყურაშვილი საუბრობდა მთავარის ეთერში. ხელისუფლების დაპირების მიუხედავად ანაკლიის სპორტის მშენებლობა ისევ ვერ იწყება. ქართული ოცნების მტკიცებით სამშენებლო სამუშაოები უკვე წლევანდელი გაზაფხულიდან უნდა დაწყებულიყო. მაგრამ ამ ეტაპზე ისიც კი გაურკვეველია, ვინ იქნება ინვესტორი. ქვეყნისათვის სტრატეგიული მნიშვნელობის პროექტის მომავალი ისევ ბუნდოვანი რჩება. ნანი სისვაძე გვეტყვის მეც თემაზე. ნანი, როგორი არის ექსპერტების მოლოდინი და შეფასებები ამ თემაზე? მიშა, ჩვენ ყველას ძალიან კარგად გვახსოვს ექს-პრემიერის ირაკლი ღარიბაშვილის ნაბიჯი, როდესაც ჩინეთთან გააფორმა სტრატეგიული პარტნიორობა და სწორედ ამ დროს პირდებოდა ირაკლი ღარიბაშვილი ყველას, რომ ანაკლის ღრმაწლოვანი პორტის მშენებლობა დაიწყებოდა გაზაფხულზე, თუმცა ხედავთ, რომ ახლა უკვე არ არის გამოცხადებული არანაირი კონკურსი ამ საკითხთან დაკავშირებით და მათ შორის უცნობია ინვესტორის ვინაობაც, რომელმაც 59% უნდა აიღოს ანაკლის კონსორციუმში. მიდან რაც შეეხება თავად ამ გეგმებს, უცნობია რა საპირებს ახლა ამჯერად უკვე ახალი პრემიერ-მინისტრი, რა გეგმები აქვს ანაკლის სპორტის განვითარებასთან დაკავშირებით, თუმცა ექსპერტები შიშობენ, რომ შესაძლებელია როგორც სტრატეგიულად, ისევე ეკონომიკური თვალსაზრისით იმ შემთხვევაში, თუ კი ამ პორტს ჩინური კომპანია, სახელმწიფო კომპანიები აშენებენ, ჩვენი ქვეყნისთვის იყოს წამგებიანი, ვინაიდან შესაძლებელია მსხვილ ინვესტორებს უკვე ტვირთის გადაზიდვასთან დაკავშირებით არ ქონდეთ სურვილი, რომ ითანამშრომლონ ისეთ პორტთან, რომელსაც ჩინური კომპანიები, სახელმწიფო კომპანიები შესაძლებელია ჩაუდგეს სათავეში და მეტიც ამბობენ, რომ ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია სანამ აშენდება ანაკლიის პორტი თავად იმ დავალიანებასთან დაკავშირებით, რომელზეც საუბრობენ მამუკა ხაზარაძე და ანაკლიის კონსორციუმის ყოფილი წარმომადგენლები, ვინაიდან ჯერ კიდევ მსხვილი დავალიანება არის გასასტუმრებელი, ასე ვთქვათ, გადასახდელი და უცნობია გამოთქვამს თუ არა რომელიმე კომპანია და მათ შორის თუნდაც ჩინური კომპანია იმის სურვილს, რომ სწორედ ასეთი ვალდებულებებით გადაიბაროს ანაკლის ღრმაწლოვანი პორტის მშენებლობა. შესაბამისად ექსპერტები ამბობენ, რომ ახლაც ისე როგორც ამ წლების განმავლობაში ანაკლის პორტის განვითარებასთან დაკავშირებით არის კითხვები, რაზეც ვალდებულია ხელისუფლება და მათ შორის ახალი პრემიერ-მინისტრი, რომ ამ შეკითხვებს პასუხები გასცეს. პირველში არის დავა, ძალიან სამართლიანი კომერციული, რომელიც არის არბიტრაჟო საერთაშორისო სასამართლოში და საკმაოდ დიდ თანხაზეა საუბარი, ასე რომ ნებისმიერ ინვესტორისთვის ეს წარმოადგენს სერიოზულ პრობლემას. ამიტომ, როგორც ჩანს, ამის გამოცხადებით დღევანდელი ხელისუფლება საკმაოდ პრობლემურ სიტუაციაში. ის იქნება ჩინური, ამერიკული, ევროპული თუ სხვა ქვეყნის, სანამ დავა არ დასრულდება, ძალიან რთული იქნება იპონ ინვესტორი. ის რომ ეს არის სტრატეგიული ობიექტი, რომელშიც არიან, რომლის ფუნქციონირებაში არიან დაინტერესებული ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები, ეს არის ცხადი. მე ვფიქრობ, რომ იქნება ძალიან კარგი, თუ ამ პროექტში მიიღებენ მონაწილეობას ასევე ჩინეთის კომპანიები, ოღონდ მონაწილეობა ინვესტორების ისევ უნდა იყოს დაბალანსებული, რომ ჩვენ დავაფუძნოთ საკუთარი პოლიტიკა პარტნიორობაზე ყველა მხარესთან. აღნიშნული პორტი
სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, როგორც ეკონომიკური სამსახურის თვალსაზრისით. მიმაჩნია, რომ აღნიშნული პორტის მშენებლობა განხორციელდება და ძალიან დიდი მეც ვიტოვებ, რომ ის რაც შეიძლება მალე დაიწყება. Rodis დაიწყება Anaklis portis მშენებლობა, rodis da ასევე დაიწყება ინვესტორის მოძიება და დაინიშნება კონკურსი, ეს ჯერჯერობით ჩვენთვის უცნობია, თუმცა ყოველას კარგად გვახსოვს ექსპრემიერის განცხადებები და ექსპერტები სვამენ კითხვას, გააგრძელებს თუ არა ირაკლი ღარიბაშვილის პოლიტიკას ახალი პრემიერ-მინისტრი და კონკრეტულად რა ბედი ეწევა Anaklis portis განვითარებას. Pazdop Nani Nanisisvadze gvertveboda pirdapir eterši. Ქვეყანაში 200.000 სამუშაო ადგილის დეფიციტი ამონაცემებს პარტია ლელო. სტატისტიკის გაანალიზების შემდეგ აქვეყნებს ოპოზიციურ პარტიაში აცხადებენ, რომ ხელისუფლების არასწორი და კორუფციული პოლიტიკის წყალობით საქართველოს ეკონომიკაში ინვესტიციები აღარ შემოდის, ახალი სამუშაო ადგილები აღარ იქმნება და მოსახლეობა სწორედ ამ პრობლემების გამო ემიგრაციაში უწევს წასვლა. ქართული ოცნება კი ამ პრობლემის საპირწონედ მხოლოდ და მხოლოდ პარტიული მუშაკების მუნიციპალურ სიპებში დასაქმებით არის დაკავებული. ლელომ დღეს ეკონომიკური პროგრამაც და საკუთარი ხედვებიც წარმოადგინა, თუ როგორ უნდა მოხდეს ეკონომიკის გაჯანსაღება და ახალი სამუშაო ადგილების შექმნა ქვეყანაში. ქართული ოცნების დანაშაულებრივმა კორუფციულმა პოლიტიკამ 200.000 სამუშაო ადგილი დააკარგვინა საქართველოს მოქალაქეებს. 2023 წლის მონაცემებით 16.4% არის უმუშევრობის მაჩვენებელი და 100.000-ობით 300.000-მდე ადამიანი ეძებს სამუშაო ადგილს. 2016 წელს 1.022.600 სამუშაო ადგილიდან 2022 წელს 975.000 სამუშაო ადგილამდე შემცირდა დასაქმების მაჩვენებელი. ეს ნიშნავს, რომ ქართული ოცნების კორუფციული პოლიტიკა აზიანებს საქართველოს ეკონომიკას. საქართველოს პარლამენტის კულტურის კომიტეტის 2023 წლის შემაჯამებელ ანგარიში კი არც ერთი სიტყვა არ არის ნათქვამი გელათის მონასტრის პრობლემაზე და განადგურებულ უნიკალურ კულტურულ მემკვიდრეობაზე. სამაგიეროდ 35 გვერდიან ანგარიში მრავლად არის პროტოკოლური ფოტოები, კულტურის სფეროს სხვადასხვა წარმომადგენლებთან შეხვედრის მოკლე ანოტაციები, სხვადასხვა კანონებში შეტანილი ცვლილებები და სხვა მეორე ხარისხოვანი დეტალები. წარმოდგენილი ანგარიშის მიხედვით ირკვევა, რომ გასულ წელს კულტურის კომიტეტს ან საერთო რომშელია გელათის პრობლემაზე, ან გადაწყვიტეს, რომ ამაზე ყურადღების გამახვილება არ ღირს. ნინო ბალანჩივაძე გვეტყვის მეც ამ თემაზე. ნინო, საინტერესოა, რითი ხსნიან ამ გარემოებას კომიტეტის წევრები და რატომ გადაწყვიტეს გელათის პრობლემის იგნორირება? მიშა, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს პარლამენტის მთავარი ვალდებულება არის სწორედ საზედამხედველო ფუნქციის განხორციელება სხვადასხვა სამინისტროების მისამართით, როგორც ჩანს, ამ ფუნქციას და ვალდებულებას ვერ იაზრებს კულტურის კომიტეტი. ჩვენ ნახეთ 35 გვერდიანი ანგარიში, რომელშიც საუბარი საერთოდ არ არის იმ გამოწვევებზე და პრობლემებზე, რომელიც არის ამ დროისათვის კულტურის სამინისტროში. ჩვენ დღეს დილიდან ვცდილობთ დაუკავშირდეთ მათ შორის კულტურის კომიტეტის თავმჯდომარეს ელისო ბოლქვაძეს, თუმცა ის არ იმყოფება საქართველოში. შესაბამისად ვერ მოგვეცა შესაძლებლობა მისთვის დაგვესვა ეს კითხვები, რაც გვაქვს კულტურის კომიტეტის ანგარიშთან დაკავშირებით. და დღეს ასევე კულტურის კომიტეტის არც ერთი წარმომადგენელი არ იმყოფება ამ დროისთვის საკანონმდებლო ორგანოში, რომ მათ დაუსვათ კითხვები, თუ რატომ არ იმშელეს 2023 წლის განმავლობაში იმ მთავარ გამოწვევებზე, რომელიც არის ახლა კულტურის სფეროში. და ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა არის მათ შორის გელათის მონასტერი, რომლის ფრესკებიც ნადგურდება ყოველდღიურად. და ამ ყველაფერთან დაკავშირებით პასუხისმგებლობა საქართველოს ხელისუფლება, კულტურის სამინისტრო ფიაწულუკიანი არიღებს. დღეს ხელოვნებად მცოდნეები, ოპოზიციის წარმომადგენლები, მესამე სექტორის წევრები, ასევე თითოეული მათგანი თანხდება იმაზე, რომ ქართული ოცნებისთვის არ არის მნიშვნელოვანი საკითხი, როგორც ჩანს. გელათის სამონასტრო კომპლექსი მათ ერთი კომიტეტის სხდომაც კი არ გამართეს საკანონმდებლო ორგანოში გასულ წელს, სადაც მთავარი საკითხი და მსჯელობა სწორედ იქნებოდა გელათის მონასტერთან დაკავშირებით, რომელიც ყოველდღიურად ნადგურდება. ისინი ყურადღებას ამახვილებენ იმაზე, რომ მეორე ხარისხოვან პრობლემებზე საუბრობს ახლა ქართული ოცნება, მათ შორის საუბრობს ეგრეთ წოდებულ წარმატებებზე კულტურის კომიტეტისა, იმიტომ რომ კულტურის კომიტეტის 35 გვერდიანა მოხსენებაში და ანგარიში სწორედ საუბარი არის შეხვედრებზე ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ, თუ რა შეხვედრები გამართა მათ შორის კულტურის კომიტეტის თავმჯდომარემ. და როგორც უკვე გითხარით, არც ერთი სიტყვა ნახსენები არ არის პრობლემაზე და გამოწვევაზე. ქართული ოცნების სხვა წარმომადგენლები, რომლებსაც ჩვენ დღეს დაუსვით კითხვები, პასუხობენ იმას, რომ კულტურის სამინისტროში არანაირი გამოწვევა არ არის, გელათზე დასმულ კითხვებზეც არ პასუხობენ და მაგალითად გურამ მაჭარაშვილი
კულტურის პასუხი იყო ასეთი, რომ რაიმე ხარვეზი რომ ყოფილიყო კულტურის სამინისტროში, ამასთან დაკავშირებით საკომიტეტო სხდომა ჩაინიშნებოდა პარლამენტში. Parlamentis, Kulturis Komitetis, Sorieta Sozosamitis Angarishi, are pirdapiri aherebiti čuneba imaze, rom parlamenti tanaziaria im mukmedobis da danashaulis, romelic gilatist adres gašemo, bolo ramdeni mitzelia hteba iz gulgrilia kulturim kudreobis ceglebis mimart da Angarishi imdenat samarcuinua da gajerebulia iseti meure kharisxovani informatsia იმ ფონზე, როდესაც გელათის ტაძარში ასეთი მასშტაბის ეროვნული ტრაგედია ტრიალებს, ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, რომ ქართული ხელისუფლება რუსულ საქმეს აკეთებს ჩვენს ქვეყანაში. 35 გვერდიან ანგარიში, კომიტეტის საქმიანობის ანგარიში 1000 სისულელე წერია პირდაპირ შეიძლება ითქვას, გამოტენილია ფოტოილუსტრაციებით, ასეთი სიტყვა გელათზე ნათქვამი არ არის მთავარ გამოწვევაზე კულტურის სფეროში არსებულზე. პრინციპში არ გავკვირვებია რამდენადაც ხალბატონი ბოლქვაძე ყოველთვის ერიდებოდა ჟურნალისტებს და კარს უჯახუნებდა პრაქტიკულად ამ შეკითხების დასმის დროს. გელათის პრობლემატიკა ისევე როგორც კულტურის სფეროში შემავალი სხვა პრობლემები, როგორც ამ კომიტეტს, ისევ მთლიანად ქართული ოცნების ხელისუფლებას. სამწუხარო რეალობა არის, რომ ამ კულტურულ მემკვიდრეობას ჩვენ გვაკარგვინებენ, გვართმევენ, რადგან ეს კატეგორიულად მიუღებელი არ შეიძლება, უბრალოდ დაუშვებელია. ფაქტია, რომ ეს ყველაფერი გრძელდება არა უბრალოდ კვირა ან თვე, არამედ თვეები და წლებია გრძელდება. და ფაქტობრივად ვერავისგან ვერ მივიღეთ რაღაცა რეალური და ადეკვატური პასუხი, რომ იქ რა ხდება და რა სამუშაოები არის გასაკეთებელი ან ჩატარებული. ზედაპირულ კითხვებზე პასუხს ვერ გაქცევთ. გამომდინარე იქიდან, რომ კულტურის კომიტეტში თუ რამე არის პრობლემა, კულტურის კომიტეტის ხდომები არის საჯარო. გამოქვეყნდებოდა, მოვიდოდნენ ის ადამიანები და დასვალდნენ საკითხებს და მიიღებდნენ პასუხებს. ეხლა თქვენ რაღაცა წყარო, რაღაცა ინფორმაცია მოგაწოდოთ, რომელიც რა თქმა უნდა ყველა შემთხვევაში არის ხომ მეტყვილი, ამაზე კომენტარებს არ გავაკეთებ. გელათი არის თუ არა თქვენთვის პრობლემა და რატომ არ საუბრობს ამაზე კულტურის კომიტეტი? გელათთან დაკავშირებით რა გასაგებია? ვერაფერი ვერ ეშველება მთავარ არხს. გაანებეთ თქვენ თქვენ უყვარ. გელათი რო იყოს თქვენთვის მნიშვნელოვანი და ქართული ტრადიციები, მაშინ LGBT პროპაგანდა არ იქნებოდა მთავარ არხს. მიუხედავად იმისა, რომ გელათთან დაკავშირებით არსებობს როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ, ხელოვნებათმცოდნეების მიერ გაკეთებული დასკვნები, რომ ყოველდღიურად ნადგურდება შიგნით არსებული ფრესკები და ამ ყველაფერთან დაკავშირებით პასუხისმგებლობა სწორედ თია წულუკიანმა და კულტურის სამინისტრომ უნდა აიღოს. თია წულუკიანი გელათის სამონასტრო კომპლექსის დაზიანებასთან დაკავშირებით პასუხისმგებლობას არიღებს და როგორც ჩანს, არც კულტურის კომიტეტისთვის არის პრიორიტეტი თემა და სწორედ აქედან გამომდინარე მათ 2023 წლის ანგარიში არც ერთი სიტყვა არ ახსენეს გელათთან დაკავშირებით. გმადლობთ ნინო. ნინო ბალანჩივაძე საუბრობდა მთავარის ეთერში. პროტესტის მეორე დღე ჭიათურის მუნიციპალიტეტში, სოფელ შუქრუჩი, ადგილობრივები კომპანია ჯორჯიან მანგანეს ადეკვატური კომპენსაციის გადახდას სთხოვენ. მოსახლეობის თქმით, მათი კერძო საკუთრების ქვეშ, მიწის სიღრმეში კომპანია წლების განმავლობაში მანგანუმს მოიპოვებდა, რის შედეგადაც საცხოვრებელი სახლები დაზიანდა, ეზოები კი დაიმეწყრა. აქციის მონაწილეების განმარტებით ისინი პროტესტის შეწყვეტას არაპირებენ. პროტესტის მონაწილეებს კომპანია ჯორჯიან მანგანეზი წერილობით პასუხობს, სადაც აღნიშნულია, რომ ადგილობრივებს კომპენსაცია უკვე აღებული აქვთ. ასეთი კომპანიის თქმით, გარკვეულმა ჯგუფებმა თვითნებურად კანონდარღვევით შეაფერხეს სამუშაო პროცესი და ხელს უშლიან მათ საქმიანობას. ირაკლი ვაჩიბერაძე ესაუბრა შუქრუჩი მაცხოვრებლებს. ირაკლი, გისმენთ. ჭიათურის მუნიციპალიტეტის სოფელ შუქრუჩი მცხოვრებლებმა პროტესტის ადგილზე კარვები გაშალეს და დღევანდელი ღამის გატარებას ადგილზე აპირებენ. აქციის მონაწილეები კომპანია ჯორჯიან მანგანეს თხოვენ, რომ დაზარალებული ოჯახების სოფლიდან გასახლება მოხდეს. მოსახლეობის თქმით, მათი კერძო საკუთრების ქვეშ, მიწის სიღრმეში კომპანია მანგანუმს მოიპოვებდა, რის გამოც სახლები დაიბზარა და საცხოვრებლად საშიში და უარგისია. ასევე აქციის მონაწილეების განმარტებით, ჯორჯიან მანგანეზის საქმიანობიდან გამომდინარე სახნავსათესი მიწები და ეზოები დამეწყრელია. ადგილობრივების თქმით, კომპანია მათ ადეკვატურ კომპენსაციას არ აძლევს, რის გამოც ისინი უწყვეტ აქციებს აანონსებენ. ფაქტიურად სოფელი არის უკვე ისეთ დამუშავება მიდის, რომ სოფელი არის კატასტროფის წინაშე. საერთოდ ჰაერში დგას სახლები. გაცემა უნდათ ნაწილ-ნაწილ მიცეს, გადაკიდეს ერთმანეთს ხალხი. თან იმას ეუბნებიან, კონფიდენციალური არის, ვიდან არის ეს
ვისთვის არის დასაფიციესი არ ვიცი. Აძლევენ 5000, 10000 ლარს. Როცა საცხოვრებელზე არის საქმე. Რა წუთში ჩავარდება? Თლიანად სოფელი. Არავინ არ იცის, ვისაც აინტერესებს. Adgirze, tu ar naha ის ვერ აქვს ვერ გაერკვევა. Პროცესი კარგა ხნის დაწყებულია აქ, მაგრამ ეხლა სულ შეუქცევადი პროცესია, ისეთი რომ შეიძლება აღარც იცხოვრებოდეს სოფელში. Მაგრამ ჩვენ გავხადა იძულებული ამ წუთში კომპანიამ დაგვირგვია ყველანაირი ხელშეკრულების პირობები. მე ვარ ის ერთ-ერთი ქალი პირამოკერილი რო ვიყავი და ხელშეკრულება დადებული და დღემდე გაუსწორებელი რო ვარ. მოთხოვნა გქონდა რომ ზარალი აენაზღაურებინათ და ზარალი არ აქვს, ერთი ლარი არ მაგაყებული. Акციის მონაწილეები აცხადებენ, რომ ვიდრე მათ შემიყენებული ზარალის სრული და შესაბამისი კომპენსაციის გადახდა არ მოხდება, ისინი აქციებს არ შეწყვეტენ. მადო ფირაკლი ირაკლი ვაჩიბერაძე გვერდთვებოდა სოფელ ჩუქრუთიდან. საქართველოს რამდენიმე ქალაქში ჩატარებული სპეცოპერაციის შედეგად კი ნარკოდანაშაულის ბრალდებით 9 პირი დააკავეს, მათ შორის 5 უცხო ქვეყნის მოქალაქეა. ამოღებულია დიდი ოდენობით მარიხუანა, ჰეროინი, ალფა პვპ, კოკაინი და სხვა ნარკოტიკული საშუალებები. დაკავებულების ნაწილი ნარკოტიკულ ნივთიერებებს ანონიმურად სხვადასხვა ადგილებზე დატოვებით და ინტერნეტ ქსელის გამოყენებით ხიდდა.